გამარჯობა, მე მარი ვარ ბენდელიანი, გარემოს დაცვითი სოციალური საწარმოს 7 არის დამფუძნებელი. ჩვენი სოციალური საწარმოს მიზანი არის გარემოს დაცვა ნარჩენების შემცირება და ყველა იმ ნივთის ხელახლა შეკეთება თუ აღდგენა, რომელსაც აქვს რაღაც გარკვეული პოტენციალი ან რესურსი. სოციალური საწარმო 7 არი აერთიანებს სხვადასხვა სივრცეებს. სხვადასხვა სახელოსნოს, საერთო სამუშაო სივრცეს, ნულოვანი ნარჩენის კაფეს, მაღაზიას, ნარჩენების შეგროვების კუთხეს და ასე შემდეგ. გრძელვადიან ეფექტში ჩვენ გვინდა, რომ ზუგდიდში ეს მულტიფუნქციური სივრცე იყოს თავშეყრის ადგილი ყველა ასაკის ადამიანისთვის, ვისაც გული შესკივა გარემოს და ვისაც უნდა წვლილი შეიტანოს გარემოს დაცვით საკითხებში. ინიციატივას, რომელსაც თქვენი მხარდაჭერა ჭირდება, სწორედ ჩვენი მდგრადი მოდის სახელოსნოში განვახორციელებთ. რაში მდგომარეობს ჩვენი ინიციატივა? ჩვენ ქსოვილის ნარჩენებისგან შევქმნით ახალ ყოველდღიურ ცხოვრებაში გამოყენებად ფუნქციურ ტანსაცმელს, რომელსაც გავაფორმებთ ძალიან საინტერესო ქსოვილებისგან, ჩავაქსოვებთ ამავდროულად ეროვნულ ორნამენტებს, დეტალებს და მივიღებთ ახალ ფუნქციურ ტანსაცმელს. მე მაგალითად ამ პიჯაკზე გამოყენებულია მე-17 საუკუნის ტექსტილის დეტალები. ამ ჩვენების ფარგლებში შეიქმნება 30 ლუქი, რომელიც იქნება წარმოდგენილი აფხაზური ორნამენტებით და ელემენტებით. რატომ ამ ნამდვილად აფხაზური? ის ადამიანები, ვინც ვართ ჩართული და ეს იდეა როცა დაიბადა, ამ აღმოაჩინეთ, რომ ოთახში ყველა ვიყავით აფხაზეთიდან და ეს გასდევს ამ ჩვენებას, რომ მონატრების იმედის რაღაცა გარკვეულწილად სიმბოლო იქნება ჩვენთვის. თითოეული თქვენგანის მხარდაჭერა ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ფინანსურ მხარდაჭერის გარდა ასევე მნიშვნელოვანია თქვენი ჩართულობა, გაზიარება, კომენტარები, უკუკავშირი, რათა მუდმივად გრძნობდეთ თქვენს მხარდაჭერას. გთხოვთ, დაგვიჭიროთ მხარი, მერწმუნეთ, ჩვენ ამისგან გავაკეთებთ.